აღარ დაალაიქოთ ხალხო, აღარ დაალაიქოთ. გაჩუმდი შენ. ნორმალური ლოგიკა ნაწილი 6. დიო, ყველაზე მეტად რა მოგწონს ჩემში? ადამიანურობა. ქეფი ვეშაპია გეფისებით რა. ადამიანობა. ყველაფერი, რატო დაფიქრდი მაგრაზე? ფეხის ფრჩხილებიდან თმის ბოლო ღერამდე ყველაფერი მოგწონს ჩემში. ამას პასუხი რათ უნდა? კითხვა ნომერი 2. მანამდე კი არ დაგავიწყდეს რომ დაალაიქო ვიდეო და გამოგვიწერო. არ დაალაიქო. რომ ნახოთ როგორ ისკუპებს ვაჟბატონი გიორგი წყალში. აღარ დაალაიქო. გიო, შენი აზრით მზე უფრო კარგად ანათებს თუ ნათურა? შენც გაუბედე. მზე. მზე! არც ერთი ჩამოთვლილთაგან, რა თქმა უნდა, მე რო გამოვდივარ, აი ანათებს ყველაფერი, ყვავილები ამოდის, მე ვანათებ და შენ ცხოვრებაში სიხარული, სინათლე და ბედნიერება შემოიტანე, სხვა რა? აბა იმ ბალახზე რო გაიარე დაჭინა. ამოდი ახლა. კითხვა ნომერი 3. გიო, ახლა ძალიან მარტივ კითხვას გისვამ. მონიკა ბელუჩი უფრო ლამაზია თუ ანჯელინა ჯოლი შენი აზრით? ჰა, შენ ლალიკო, რა თქმა უნდა. აი მე კითხვას დაუფიქრდი რო გისვამ. ანჯელინა ჯოლი თქო თუ მონიკა ბელუჩი თქო? მან მე ვახსენე. ან ვახსენე მსოფლიოში ყველაზე ლამაზი ქალი ვინაა თქო? ახლა რომ მეკითხა ყველაზე ლამაზი მსოფლიოში ვინაა თქო? რა თქმა უნდა მე. ამაში ორი აზრიც არ არსებობს. მაგრამ რო გიკითხები ის თუ ის, აი აირჩიე რა მიდის შენი. გაინტერესებთ გიოს წამების მეშვიდე ნაწილი, დაალაიქეთ და გამოგვიწერეთ აუცილებლად.